თემა ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად და როგორც ყოველთვის, ყოველ დღე 7 საათზე და დღევანდელ დღესაც მზად ვარ მივიღო თქვენი ზარები დარეკეთ ტელეფონის ნომერზე 240-91-92 და 240-92-92. თქვენ შეგიძლია გვისმინოთ საქართველოს პირველი არხის, გვიყუროთ საქართველოს პირველი არხის ვებგვერდზე, საქართველოს რადიოს მეშვეობით მოგვისმინოთ და ასე საქართველოს ტელევიზიის პირველი არხის YouTube გვერდზე და Facebook არხებზე ასევე ნახოთ ჩვენი გადაცემა. დაგვიმეგობრეთ ასევე Facebook-ზე ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად, აქვე შეგიძლიათ დამატებით მოგვწეროთ კითხვები. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ბრალეულობის განცდა. Და ჩვენ გვექნება საუბარი იმ საკითხებზე, თუ რა იწვევს თვითდადანაშაულებას და შესაძლებელია თუ არა, რომ ეს თვითბრალეულობის ვითარება და მდგომარეობა თავიდანავე იცილოთ და როგორ დავძლიოთ ბრალეულობის განცდა. ამ საკითხებზე გვექნება დღევანდელ დღეს თქვენთან ერთად მსჯელობა და ვეცდებით მაქსიმალურად გაგცეთ პასუხები, მოგცეთ რეკომენდაციები, რათა თქვენ მოახერხოთ სახლიდან გაუსვლელად თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ფსიქოლოგიური რეკომენდაციების და კონსულტირების მიღება. Რა არის თვითბრალეულობის მდგომარეობა, რა კონდიცია არის ეს, რას გულისხმობს, მოდით ვეცადოთ გავერკვეთ. ალბათ ყველა ჩვენგანს, თითოეულ თქვენგანს, ვინც დღეს გვიყურებთ და გვისმენთ, გარკვეულ წილად და ზოგჯერ თუ არა ხშირად გიჩნდებათ ასეთი თვითბრალეულობის, თვითდადანაშაულების შინაგანი მდგომარეობა, ასეთი განცდა, რომელიც დამერწმუნებით და დამიდასტურებთ, რომ საკმაოდ დისკომფორტულია, საკმაოდ შემაწუხებელია. რა ვითარებას აქვს ადგილი ფსიქიკურად, რა პროცესი მიმდინარეობს და რის შედეგად ხდება აი ამ მდგომარეობაში ადამიანის ჩაყენება, აღმოჩენა? Რა ხდება, რაც ჩვენ ამ ვითარებაში, ამ ვითარების ფონს გვიქმნის და ამ განცდის წინაპირობას გვიქმნის? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ჩვენს წინა გადაცემებში არაერთხელ აგვინიშნავს, მაგრამ ახლა ამ კონტექსტშია მნიშვნელოვანი ამაზე აქცენტის გაკეთება, რომ ჩვენი პიროვნება მე და ჩემი თავი, ანუ მე და სელფი, ანუ მე და ის შინაგანი ნაწილი, რომელთანაც მე იმყოფება მუდმივ კონტაქტში, კომუნიკაციაში და რომელთანაც შინაგან დიალოგში ვიმყოფებით, ხო? ხშირ შემთხვევაში სწორედაც აქედან მოდის ყოფითი ასეთი გამოთქმები, რომ ვთქვა, შემიძლია თუ არა საკუთარი თავის მართვა, შემიძლია თუ არა საკუთარი თავის დარწმუნება, შემიძლია თუ არა საკუთარი თავის ჭყალებში ხელში აყვანა, რა თქმა უნდა ეს გადატანითი მნიშვნელობის საკითხია და სწორედაც ემოციურ, გარკვეული ემოციის მართვას უკავშირდება, ხო? როდესაც ადამიანს აქვს გარკვეული ემოციის მოზღვავება და მნიშვნელოვანია ამ დროს ამ ემოციის დაბალანსება, დარეგულირება. ანუ მეს და საკუთარი თავის ურთიერთმიმართება ძალიან მნიშვნელოვანი, ვიტყოდი, ამოსავალი წერტილია ჩვენი ფსიქოემოციური მდგომარეობის შექმნაში. ვინაიდან რამდენადაც არ უნდა ვიყოთ გარემოსთან კონტაქტში, ინტერაქციაში, რამდენადაც გარემოსთან არ ურთიერთქმედებდით, საბოლოო ჯამში ჩვენ რჩებით ჩვენ თავთან ერთ-ერთზე და შეუძლებელია, რომ ადამიანი არ იყოს საკუთარ თავთან გულწრფელი, იმიტომ რომ ისე არის ეს ჩვენი შინაგანი ფსიქიკური სისტემა მოწყობილი, რომ არ ხერხდება, ასე ვთქვათ, დავაიგნოროთ საკუთარი თავი, არ ხერხდება საკუთარი აზრების, მათი თანდემი ემოციების უკუგდება, მხოლოდ შესაძლებელია მათი გარკვეული მიმართულებით წარმართვა, გარკვეული პოზიციის მიხედვით მათი, ასე ვთქვათ, ტრანსფორმირება, რომელსაც მე თვით დიალოგის რეჟიმში ახერხებს და შეთანხმების სახით აღწევს საკუთარ თავთან. რეალურად ჩვენ ვართ საკუთარ თავთან მუდმივ აზრთა გაცვლა-გამოცვლაში, ხო? აი თვით ანალიზი,
ანალიზი, გარკვეული დილემების და რთული საკითხების შინაგანად განხილვა, საკუთარი თავისთვის კითხვების დასმა, შემდეგ ამაზე პასუხების გააზრება. აი ეს ყველაფერი არის სწორედ ის, რასაც ამ შემთხვევაში შინაგანი დიალოგის სახით ვიხსენიებთ და სწორედ ეს ფსიქოლოგიურ ჩვენს კონდიციას ქმნის და აი ამ შინაგან ემოციურ ნიადაგს ქმნის, რომელიც პოზიტიური თუ ნეგატიური, კმაყოფილების თუ უკმაყოფილების, შეწუხების თუ გახარების, ასე ორპოლარობად რომ განვიხილოთ, აი ასეთ განსხვავებებს გვაძლევს შედეგად. რადგანაც ეს საკითხი, ანუ მეს და საკუთარი თავის, ანუ მე და ჩემი თვითობის selfs, რასაც უწოდებს ინგლისურ ენაში სწორედ აი ამ შინაგან ფსიქოლოგიურ საწყის დღევანდელ მეცნიერებაშიც უკვე ეს ტერმინი გავრცელებულია და თარგმანის გარეშეც ხმარობთ და ვიყენებთ selfs, რასაც ეწოდება, მაგრამ ქართულ ენაზე მე ვიყენებ თვითონ ძალიან გამარტივებისთვის და უწოდებ ამას საკუთარ თავს და ჩვენ ასე ვთქვათ, საკუთარ თავთან მიმართებით გვაქვს გარკვეული ანგარიშვალდებულება. ჩვენ გვითქვამს არაერთხელ, რომ ეს შინაგანი ცენზურა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, ანუ გარკვეული ნებადართვები და აკრძალვები, რომელსაც აღზრდიდან ჩვენი განვითარებიდან გამომდინარე ვატარებთ და მუდმივად ასე ვთქვათ, აქედან გვაქვს ათვლის წერტილი, რომ რის უფლებას ვაძლევთ ჩვენ თავს თუ არ ვაძლევთ, აი ამ სიტყვებშიც ეს ცნებები ფიგურირებს. აძლევ ჩემ თავს უფლებას, ხო? მე ჩემ თავს. ამიტომ ჩვენ ეს ინტერაქცია მუდმივად გააქტიურებული გვაქვს, განსაკუთრებით კიდე ხაზს უსვამ. შევდივართ მასთან კომუნიკაციაში, როცა ერთ-ერთზე ვრჩებით საკუთარ თავთან, როდესაც გარე სტიმულები უკვე გაფერმქთალებულია ან გარკვეულად ვისვენებთ და არაფერი განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი არ ხდება ჩვენს რეალობაში, ასეთ დროს განსაკუთრებით, როდესაც ვისვენებთ ძილის წინ ჩვენ მქონდა ამაზე არაერთხელ საუბარი, აი წამოწივტივდება ხოლმე რაღაც შემაწუხებელი აზრები, ფიქრები, ნეგატიური ფიქრების სახით, რასაც ვიხსენიებთ ხოლმე და სწორედ აქ იჩენს თავს ან შინაგანად საკუთარი თავის შექების ან ბრალდების მომენტები, როდესაც მოდის ისეთი ვითარება იქნება, როდესაც ჩვენ გვექნება თვით უკმაყოფილება და აქედან გამომდინარე ვადანაშაულებთ და ბრალს ვდებთ ჩვენ თავს, თუნდაც შეცდომებში, რომელიც შეიძლება ნებით თუ უნებლიეთ ჩავიდინეთ, თუნდაც რაღაც ვთქვათ ისეთ ქმედებებში, რომელიც ამ გადასახედიდან და ამ წერტილიდან არც თუ ისე მოსაწონად გამოიყურება მესთვის, ხო, როცა თავის თავს და თავის სიტუაციებს გადახედავს და აქედან გამომდინარე ხშირად ხდება, რომ აი შინაგანი ცენზურა, რომელსაც ფსიქოანალიზიდან მოყოლებული სუპერ ეგოს უწოდებთ და ზემე, ვთქვათ, იდეალური მე, ასეთი ალტერ ეგო, ასეთი ცნებები არის ამის სინონიმი და მისი ასე ვთქვათ შინაარსის და მისი დანიშნულების და ფუნქციის განსაზღვრელი, სწორედ აი ამ შინაგან სინდისთან, ასე ვიტყვი, რომელიც სუპერეგოს ერთი ნაწილია, იმიტომ რომ იდეალური მეს ხატი კიდევ ასე ვთქვათ, მის მეორე მხარეს წარმოადგენს, რაც სუპერეგოს ცნებას ახასიათებს. აი სწორედ მასთან გვაქვს ანგარიშვალდებულება და ხშირ შემთხვევაში სწორედ ის არის, რაც გვიყენებს ბრალეულობას და ჩვენ ძალიან გვჭირდება მასთან გარკვეულად შეთანხმებაზე ორიენტირებული დიალოგის განხორციელება. ამაზე ვეცდებით დეტალებზე გავამახვილოთ ყურადღება და თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხებზეც პრაქტიკული რეკომენდაციები გავაჟღეროთ. ახლა მანიშნებენ, რომ ზარია ეთერში, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 2401192 2401192 2. მოგესალმებით, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობა. ჩემი შვილი რო რაღაცას გააფუჭებს ხოლმე, არასდროს არ ამბობს, რომ თვითონ გააფუჭა. და თან მე მინდა, რომ ეხლა თავის აქციელზე აიღოს რაღაცნაირად პასუხისგებლობა და თან არაფერს არ ვეუნები, იმით რომ მე შინია, რომ არ დავადანაშაულო და იქნებ მირჩიოთ, როგორ მოვახერხო, რომ ეს საკითხი აღარ იდგეს ესე აქტუალურად
დიდი მადლობა ზარისთვის და შეკითხვისთვის. იცით, რეალურად ბავშვებიც და ზდასრულებიც არ ვიღებთ ჩვენ თავზე პასუხისმგებლობას, არ ვუსწორებთ, ასე რომ ვთქვათ, რეალობას თვალს და ვცდილობთ ამის არიდებას იმის გამო, რომ გვინდა ავირიდოთ უსიამოვნება, რომელიც აი ამ თვალის გასწორებით, აღიარებით, პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღებით ხდება ხოლმე. Მითუმეტეს ბავშვი, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ აქვს რაღაც გამოცდილება, როდესაც ვთქვათ, შესაძლებელია თქვენ ან თქვენ ოჯახის წევრებს სრულიად უნებლიეთ, ვთქვათ, ისეთი ფორმით გითქვამთ მისთვის საყვედური, რომ შესაძლებელია მისთვის ეს შენიშვნა ყოფილა ძალიან დასამახსოვრებელი. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, რომ თითოეული ადამიანი, კონკრეტული ინდივიდი და ამ შემთხვევაში ბავშვი არის ერთი და განუმეორებელი თავისი ფსიქოლოგიური ბუნების, ფსიქოლოგიური პორტრეტის ასეთი უნიკალური პიროვნული თვისებების და მახასიათებლების მქონე. თუმცა კიდევ ამბობ, რომ ადამიანებს ბევრი გვაქვს საერთო და სწორედ ფსიქოლოგია როგორც მეცნიერება ამას შეისწავლის, თუმცა გამონაკლისები ვთქვათ და განსხვავებული ინდივიდუალური შემთხვევები, ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია, რომელიც აი ამ საერთოსთან მიმართებით სწორედ აი ამ უნიკალურობას გვაჩვენებს. როგორც ჩანს, თქვენი შვილი გარკვეულწილად არის მგრძნობიარე შენიშვნების მიმართ. ჩვენ ვიცით, რომ ზოგიერთ ბავშვს ისე აქვს ბრჭყალებში იმუნიტეტი გამომუშავებული შენიშვნების მიმართ და როგორც წესი ამის ავტორები მშობლები არიან, რომ ისინი ადაპტირებულები არიან ამ შენიშვნებს და მშობელი კიდევაც განიცდის და წუხს, რომ არანაირად ბავშვი აღარ რეაგირებს, იმიტომ რომ ძალიან გახშირებულია და გარკვეულად უკვე მნიშვნელობა დაკარგულიც კი არის ეს შენიშვნები, იმდენად საყოველდღეო ესეთ ჩვეულებრივ რეჟიმში ჟღერს ხოლმე. მე ხშირად, როგორც კი შესაძლებლობა მეძლევა, ამას ხაზს უსვამ, რომ შენიშვნებით აღზდა არ ხდება. აღზდა ხდება კონკრეტულ საკითხზე, რაც შესაძლებელია არც თუ ისე პოზიტიური და მიზანშეწონილი ქცევის სახით გამოიხატება ბავშვის მხრივ. ამ მხრივ მნიშვნელოვანია მისთვის ახსნა განმარტების, მოკლე ახსნა განმარტების, დადებითი სახით ახსნა განმარტების მიცემა და რა თქმა უნდა, როცა კარგად იქცევა და კარგად გამოზდის თავისი პასუხისმგებლობის შესრულება, წახალისება, შექება, პოზიტივზე ფოკუსირება არის ერთადერთი საუკეთესო პედაგოგიური საშუალება, რაც ძალიან მიხარია, რომ ჩვენს რეალობაშიც სკოლებში უკვე შემოვიდა, ძალიან ბევრი მასწავლებელი ამას იყენებს და მე ვფიქრობ, აი მშობელთა განათლებაც სწორედ ამ საკითხზე უნდა იყოს მომართული, რომ ეს რაღაც მცდარი, რაღაც მითოლოგიზირებული მიდგომა, რომ კრიტიკა შენიშვნები და ბავშვის მუდმივად, ასე ვთქვათ, სულ მის შეცდომებზე, მითითებაზე ორიენტირებული აღზრდის სტილი რაიმე კარგის მომტანია. მე არავითარ შემთხვევაში ახლა, ქალბატონო, არ გულისხმობ თქვენ შემთხვევას, იმიტომ რომ არ ვიცი, როგორი მიდგომები გაქვთ. ეს უბრალოდ შესაძლებლობა მომეცა, რომ ამ საკითხზე გამემახვილებინა ყურადღება, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ამა თუ იმ მიზეზის გამო, როგორც ჩანს, ბავშვი ირიდებს იმის აღიარებას, რომ შეიძლება რამე შეცდომა დაუშვა და რაღაც თქვათ გააფუჭა, რადგან ის ელის, რომ ამის შედეგად რაღაც უსიამოვნება ექნება. ძალიან ფართო გაგებით ვამბობ ამ სიტყვა უსიამოვნებას, ზოგისთვის კიდევ ვამბობ, შეიძლება მშობლის ერთი მზერაც კი იყოს საშინელი უსიამოვნების, შინაგანი უსიამოვნების წყარო და სწორედ ამიტომ სავარაუდოდ ის ასეთი თავდაცვის მექანიზმები გვაქვს ჩვენ ფსიქოლოგიაში, ასეთი თავდაცვის მექანიზმის გამოყენებას მისდევს, რომ ის არ აღიარებს იმას. ახლა თვითონ კონკრეტული რეკომენდაცია რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ ამ დროს კარგია პირადი მაგალითი, ვთქვათ, დარწმუნებული ვარ რაღაც შემთხვევებში თქვენ თვითონ უშვებთ შეცდომას, თქვენ თვითონ შეიძლება რაღაც ისე არ გამოგივიდეთ და კარგია, რომ ამ დროს ბავშვთან ეს აღიაროთ და უთხრათ, რომ აი მე შემეშალა და სულ არ მიჭირს ამის აღიარება, იმიტომ რომ შეცდომა იმისთვის არსებობს, რომ გავაცნობიეროთ და აქ ვისწავლოთ და გამოვიყენოთ ის, რაც აქედან დასკვნის სახით გამოგვაქვს. და უმჯობესია ეს მართლა პირად მაგალითზე გავაკეთოთ, იმიტომ რომ თუ ბავშვი არ აღიარებს და ამ დროს ჩვენ
გაუფიქსირებთ ამას, რომ მოდი თქვი, რომ ეს შენ გააკეთე და შენ სიმართლეს არ ამბობდა, ვთქვათ, რატომ არ გინდა ამის თქმა, როცა ეს პრობლემა არ არის და ჩვენ არ გაგიჯავრდებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ესეც არის კეთილად და პოზიტიურად შესაძლებელი, რომ ბავშვს უბრალოდ ახსნის სახით მიუტანოთ, მაგრამ პირადი მაგალითი, ალბათ ყველანი დამეთანხმებით, საუკეთესო დასწავლის საშუალება. ფსიქოლოგიაში დიდი ხანია კარგად არის ცნობილი ეს საკითხი, რომ ადამიანი მხოლოდ პირადი გამოცდილებით არ სწავლობს, ჩვენ დაკვირვებით სწავლობთ, აღვიქვამთ, შევინახავთ მეხსიერებაში, შემდეგ ჩვენი ქცევის, ასე ვთქვათ, რეალიზაციაში მოყვავს ესა თუ ის დამახსოვრებული დაკვირვების შედეგად სხვადასხვა ქცევის მოდელები. ამიტომ პირადი მაგალითი არის საუკეთესო და ის, რაც ბავშვს არ გამოზდის და თქვენ ამჩნევთ, რომ ის თავს არ იდევს, საუკეთესო იქნება, რომ ჩვენ ზუსტად ესე ბუნებრივად, როგორც კი მომენტი ჩაგვივარდება, ხაზგათმით ის გავაკეთოთ, რაც მას არ გამოზდის და თან მასთან ვიყოთ კონტაქტში და ასე ვთქვათ, გაუზიაროთ მას ის, რასაც ვაკეთებთ, დავაკომენტაროთ ეს ამბავი, დავაკომენტიროთ, ხო? და აი ეს კომენტირება, გაახსნა განმარტება და მისთვის აი მაგალითის მიცემა კარგ შედეგებს იძლევა. ამას გვაჩვენებს ჩვენ პრაქტიკა. ამიტომ აი მოვსინჯოთ და არა ერთხელ მოვსინჯოთ. ამ შემთხვევაში რამდენჯერმე ამის განხორციელება უფრო მეტი ალბათობით მოიტანს შედეგს, ვიდრე მხოლოდ ერთ მცდელობაზე დაღრდნობა. ზარია კვლავ ეთერში, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 2491922 2429292. გისმენთ? დასვით შეკითხვა თუ შეიძლება? დიახ. Алло. Кисмет Калбатона, ту შეიძლება мошортит ცოტა аппаратს, რომ ეკო არის მოდეს. დიახ. დიახ. დიახ, кисмент. მადლობთ. მადლობთ. მოგესალმებით, Калбатона. მეც მოგესალმებით, ту შეიძლება შეკითხვა დასვით, იმიტომ რომ ბევრი ზარებია ხოლმე და მინდა ყველას გავცე პასუხი. იცით, მე საკმაოდ ასაკოვანი ვარ. დიახ. და შვილებით გარკვეულ ასაკში არიან. და იცით, რაღაც ტრაგიზმამდე მივდივარ ამ საკუთარი თავის დადანაშაულების მხრივ. და რა საკითხია, შეიძლება ბძანოთ, რა არის რითიც იდანაშაულებთ თავს? იცით, 91-12-ში მოზარდი იყო ჩემი ვაჟი. დიახ. და მაშინ მოგეხსენებათ რა პერიოდი იყო, ხო? მოკლედ იმ პერიოდში რაღაც სირთულეს შეხვდით, მე შევამოკლებ თვითონ კითხვას, რომ შევძლო გარკვეულად პასუხის გაცემა. და როგორც ჩანს, თქვენ რაღაც ვერ მოახერხეთ იმ პერიოდში, რახან 90-იანი წლები ახსენეთ და რაღაც სირთულეს ჰქონდა ადგილი, რომელიც როგორც ჩანს, ახლა როგორც საკუთარი შეცდომა ასე განიხილება და თქვენ თავს მუდმივად ბრალდებთ. თუ სწორად მესმის, კი ბატონო, მადლობთ. ახლა მოგახსენებთ, რა შეიძლება რომ თქვენ ეცადოთ ასეთ ვითარებაში, რახან დაგვირეკეთ და რახან თქვენი წუხილი გაგვიჟღერეთ, შინაგანად ასე გრძნობროთ, თქვენ გინდათ აქ ცვლილების შეტანა და ამ შემთხვევაში ასაკი არ არის არსებითი. ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია ცვლილებაზე მოვემართოთ, ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია ვიმუშაოთ ჩვენ თავზე, იმიტომ რომ პიროვნული ცვლილებები და ეს ცნება, პიროვნული ზრდა მთელი ცხოვრების განმავლობაში მიმდინარეობს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ადამიანს ეს თვითონ სურს, წადია, თვითონ არის მონდომებული, როგორც აღნიშნეთ, მოტივირებული. ერთ-ერთ ჩვენს გადაცემაში მოტივაციას დაუთმეთ მთელი ერთი თემა. ანუ თუ თქვენ მოტივირებული ბრძანდებით, ეს შესაძლებელია და მე ვეცდები მარტივად მოგახსენოთ, როგორ შეიძლება თავს დაეხმაროთ ამაში. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ გაიაზროთ, რომ რაღაც პერიოდები, განვლილი პერიოდები და წარსული, ასე ვთქვათ, გამოცდილებები ამ გადასახედიდან და ამ წერტილიდან სულ სხვანაირად ჩანს. ქართული გამოთქმა, რომ ურემი რომ გადაბრუნდება, გზა მაშინ გამოჩდება, გარკვეულწილად ეხმიანება აი ამ ვითარებას, რომ როცა რაღაც მოხდება და გაივლის, შემდგომში სხვანაირად ჩანს რეალობა. და ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს და კარგად ჩავხედოთ იქ და მაშინდელ რეალობას, რომ
დავინახოთ რომ თუ ჩვენ რამე ვერ შევძელით ამ შემთხვევაში ან თუნდაც შეგვეშალა რომ ამის კონკრეტული სიტუაციური ვითარება გქონდა და რომ ასე ადვილი რომ იყოს და ამ გადასახედიდან ჩვენ შევძლოთ წარსულის კორექტირება მაშინ საერთოდ ძალიან ადვილად იქნებოდა თითოეული ადამიანის საქმე ამიტომ მაშინ და იქ რა სირთულები იყო რომ თქვენ თვითონ იყოთ ემპათიური ანუ თქვენ თვითონ შემწყნარებელი იყოთ ტოლერანტული იყოთ ეს უფრო ზუსტი სიტყვა ემპათიური არის თანაგრძნობა რომ იქონიოთ თქვენი თავის მიმართ იმ მომენტში იმიტომ რომ თქვენ როგორც კი 90-იანი წლები ახსენეთ მე მივხვდი რომ რაღაც საშინელ სირთულეებთან მოგიწიათ შეხვედრა იმიტომ რომ ყველანი ვიყავით მომსწრენი თუ რა სირთულეები იყო ამ მომენტში ამიტომ ამ პერიოდში ამიტომ მე გთხოვთ რომ თქვენ როგორც სხვა ადამიანის მიმართ იქნებოდით თანაგრძნობით თანაგანცდით აღსავსე და სხვა ადამიანის ადგილზე დააყენებდით თავს როცა ის თქვათ რაღაც რთულ სიტუაციას თავის გამოცდილებას გიყვებათ აი ასე ეცადოთ დისტანცირებულად თქვენი თავის მიმართ იყოთ ემპათიური პირველ რიგში მეორე დაინახოთ ის რეალობა ის ფონი რომელშიაც თქვენ რაღაც როგორც ჩანს ვერ გან ნახორციელეთ ისე როგორც ახლა ჩანს რომ უკეთესი იქნებოდა და ესე რომ ვთქვათ მაშინ რაც შეძლეთ ის იყო რამე უკეთესად რო შეგძლებოდათ ნამდვილად გააკეთებდით და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ჩემს მიერ უკვე ნახსენები ტოლერანტობის ასე ვთქვათ ადამიანური მახასიათებელი ანუ რაც ნიშნავს რამდენად მიმტევებელი ვართ თუ ვერა ვართ მე ხშირად მინახავს ადამიანები რომლებიც მომითხრობენ იმ რომ სხვების მიმართ არიან ძალიან მიმტევებლები და საკუთარი თავის მიმართ ამის საპირისპიროდ ვიხმარ სპეციალურად ამ სიტყვას დესპოტურად დაუნდობლებიც კი შეიძლება აღმოჩნდნენ. ამიტომ თუ თქვენთვის ღირებულია ეს რომ მიმტევებლობა იქონიოთ მითუმეტეს მაშინ როცა ადამიანი შეიძლება რაღაც სიტუაციაში სხვაგვარად ვერ იპოვა რესურსი და ვერ განახორციელა უკეთესად ვიდრე შეიძლებოდა თეორიულად ყოფილიყო ეცადეთ რომ რაღაც შემწყნარ რებლობა გამოიჩინოთ და არ დაგავიწყდეთ რომ იქ უამრავი ობიექტური ფაქტორები იყო მათ შორის თქვენ თქვენი შვილი ახსენეთ და მისი ობიექტური როგორც მისი პიროვნული ფაქტორი რომელიც მისი არჩევანის მისი ასევე პასუხისმგებლობების თემა ქართულ დედებს მე არ მინდა ვთქვა რომ მხოლოდ ქართულ დედებს მაგრამ სამწუხაროდ ქართულ დედებს უჭირთ თავი გამიჯნონ და შვილის პასუხისმგებლობაც მნიშვნელოვნად დაინახონ რომ შვილებიც არიან პასუხისმგებელნი რა მნიშვნელობა აქვს რა ასაკში ჩვენ როდესაც შვილს უზიარებთ ჩვენს ცხოვრებისეულ გამოცდილებას ჩვენ ვართ ვალდებული გაუზიაროთ და მას აქვს უფლება და მას აქვს ამგაგებით ნება თავისი ასეთი ადამიანის ბუნება რომ მიიღოს ეს თუ არ მიიღოს და უამრავი მშობელი უზიარებს მაგრამ შვილი ამას არ იღებს და ეხლა მშობელმა დაადანაშაულოს თავისთავი რომ როგორ ძალით არ მივაღებინე და როგორ იძულებით ეს ვერ გავაკეთეო მოდით თქვათ რომ ასეთი რამე აბსოლუტურად არაფრის მომცემი ფუჭი და უფრო მეტიც აბსოლუტურად არასწორია იმიტომ რომ ასე არ ხდება და ვეცადოთ ვიყოთ შემწყნარებელი როგორც სხვის მიმართ არის ასევე საკუთარი შეცდომების მიმართ და საუკეთესო რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ამ შეცდომაზე ვისწავლოთ თუ კი შეგვიძლია რომ ახლა გამოვიყენოთ იქიდან გამოტანილი დასკვნები და თუ არც ეს არ არის შესაძლებელი იმდენად ისტორიულად ასე ვთქვათ ხანდაზმულია ეს პერიოდი რომელსაც ახლა უყენებთ როგორც ბრალეულობას მას ჩავწეროთ ისტორიაში და მიუტევოთ ჩვენ თავს სხვა არაფერი დაგვჩენია. კვლავ ზარია ეთერში, შეგახსენებ ტელეფონის ნომრებს 2491192 2499292. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ბრძანეთ. გამარჯობა, ქალბატონო. გამარჯობა. ესეთი შეკითხვა მინდა გისვათ, რომ შესაძლოა ჩემს ცხოვრებაში აი მე ცუდი ხდება, მგონია ხომ რომ ჩემი ბრალი არის. და რაიმე შეცდომის თუ უშო ცხოვრებაში, ჩემ თავს ვერასდროს პატიო. და ფაქტობრივად აი ესეთი სუბიმ მდგომარეობა არის ხოლმე ამ დროს შემსიუბლივდა
დიდი მადლობა ზარისთვის და შეკითხვისთვის. თქვენს ახსენეთ ეს სიტყვა, რომ ვერ ახერხებ თქვენი თავისთვის პატიებას და აი ეს ნამდვილად ასეთი შეუწყნარებელი დამოკიდებულება საკუთარი თავის მიმართ, რომელიც უფრო ადვილდება, იცით, ადამიანმა თუ მისცა დაუნდობლობას გასახანი, ძალიან შორ შეიძლება წავიდეს ეს და ნამდვილად დესპოტიზმში და ძალიან ცუდ გამოვლინებებში შეიძლება იჩინოს თავი, მაგრამ სხვის მიმართ ჩვენ მაინც ფრთხილობთ და გარკვეულად ეს ჩვენი სოციალური ბუნება ადამიანური სხვის მიმართ მაინც უფრო მეტად გვაძლევს საშუალებას, რომ ვიქონიოთ ასეთი დამთმობი, შემწყნარებელი, მიმტევებელი გამოვლინებები და ეს ბუნებრივად ხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ აი საკუთარ თავს რა შეეხება, აქ დიდი სირთულეა. დიდწილად ეს არის როგორც წესი დაკავშირებული იმასთან, რამდენად შობელი იყო მიმტევებელი და შემწყნარებელი და ტოლერანტული. სინონიმებს ვხმარობ, რომ რაც შეიძლება კარგად აღწერო, რას გულისხმობ და განუმარტო. და ვინაიდან ჩვენში შინაგანი მშობელი აქტიურად მოქმედებს ჩვენი აღზრდის შედეგად, იმიტომ რომ როცა ჩვენ დავასრულებთ აღზრდას და რაც უფრო შევდივართ ასე ვთქვათ გონიერ ასაკში და მოწიფულ ასაკში, მით უფრო ეს შინაგანი მშობლის სახით მოქმედებს ეს ვთქვათ კრიტიკა, შემწყნარებლობა, შეუწყნარებლობა, ტოლერანტობა თუ სრული ასე ვთქვათ სადამსჯელო დესპოტიზმი საკუთარი თავის მიმართ. საკუთარი თავის მიმართ დამოკიდებულება ზოგადად რო ვთქვათ დიდწილად არის, დიდწილად ასახავს ჩვენი აღზრდის გარემოს და ჩვენი აღმზრდელების, ჩვენი ავტორიტეტების, ჩვენი მნიშვნელოვანი ადამიანების ჩვენს მიმართ ძალიან მცირე ლოვან ასაკში ადრეულ ბავშვობაში დამოკიდებულებებს. მოდით ესეც კარგად დავინახოთ ხოლმე და შეგვიძლია ამ დროს დავიხმაროთ ეს პარალელი, რომ გავიხსენოთ, რომ ჩვენ როგორც ჩვენ თავს არ პატიობთ რაღაც საკითხებს, გაგვახსენდეს, რომ რა განცდა იყო ასე რომ გვეპყრობოდნენ თქვათ და გვიხაროდა თუ არა თქვათ ასეთი შემთხვევები ჩვენ ადრეულ ბავშვობაში და რაღაცნაირად უნდა შევცვალოთ განწყობა, თუნდაც საკუთარი თავის მიმართ და ეს დამოკიდებულება კორექცია საჭიროებს, რომ თუ სხვის მიმართ ჩვენი ღირებულება არის ადამიანური, რომ ვიყოთ მიმტევებელი, როცა ადამიანს შეეშალა და როცა მითუმეტეს ეს უკვე წარსულშია და ვეღარ შევცვლით რეალობას, თუ კი ადამიანმა ეს მითუმეტეს უნებლიეთ გააკეთა, რაღაცნაირად მოვახერხოთ მის მიმართ პატიების განცდის ჩვენ თავში აღძრა, საკუთარი თავისთვისაც გამოსადეგია ასეთი საკუთარ თავზე ორიენტირებული ასეთი თვით რეფლექსია, ასე რომ ვთქვათ, და გარკვეული ცვლილების და განწყობის შეცვლაზე ორიენტირებული მიდგომა. და კიდევ ერთხელ, თუ კი თქვენ რაც ბძანებთ, რომ რაც კი რამე ხდება, ყველაფერს თქვენ თავზე იღებთ, მე შემოგთავაზებდით, რომ აიღეთ თქვენ თავზე და როგორც გარე თვით დამკვირვებელმა გაარჩიეთ ის საკითხი და რაც მართლა თქვენი ნებით და თქვენი არჩევანით, თქვენი გადაწყვეტ ილებით იყო, როგორც შეცდომა ან მიზანშეუწონელი არჩევანი გაკეთებული, კი ბატონო გაიაზრეთ კონტექსტი და გარემო პირობები, რეალობა, კონკრეტული ასე ვთქვათ სიტუაციური ფონი გაითვალისწინეთ, რამ, რასთან ინტერაქციაში, რასთან ურთიერთქმედებაში მოხდა ეს, რომ თქვენ იცნოთ ასეთი სიტუაცია და მსგავს იგივე ასე ვთქვათ კენჭზე არ წამოკრათ მეტი ფეხი და გამოიტანეთ იქიდან დასკვნათ, როგორ მოხდა რა სიტუაციაში, რამ დაასტიმულირა, რამ შეუწყო ხელი თქვენ შეცდომას თუ არასწორქმედებას, გამოიტანეთ გაკვეთილი იქიდან და იგრძენით, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ თქვენ ახლა იცით ის, რასაც უნდა უფრო სიფრთხილით მოეკიდოთ, გაფრთხილდეთ, ხო? ჩვენ შეცდომებზე დასკვნები და გაკვეთილების მიღება ჩვენ გაფრთხილებას, ჩვენს
პიროვნულ სიფრთხილეს და უფრო მეტ ასე ვთქვათ მოწიფულ დამოკიდებულებას იწევს ხოლმე და თუ კი ასე გადავხედავთ ჩვენი თვითუკმაყოფილების საკითხებს მას ნამდვილად პიროვნული ზრდის საშუალებად ვაქცევთ მას. კლავ ზარია ეთერში შეგახსენებ ტელეფონის ნომრებს 2491924 2429 2922 მოგესალმებით ეთერში ბრძანდებით გთხოვთ დასვათ კითხვა. Алло. Дех кисмет кабатона. Дети мадлоба кабатона тея. Дех. Эти эти შეკითხვა მაქვს ის როდესაც კითხვის დროს ერთად გევაც რომ ვიახო რაღაც პიროვნებაზე. ხო მას მახსენდება რაღაცა ცილისწამებები მას და მინდა რომ დავივიწყო ძალიან პატეციონა მეყვარს ეს ადამიანი და აი თითქოს ეშმაკი არ გაძლევს საშუალებას მაინც სადღაც გონებაში სადღაც მაინც ის წამომედევდება ხოლმე და მეორე კიდე დიახ კი ბატონო ჩემი შვილიშვილები თითქმის ჩემთან გავზარდა თბილისში და მე ეს ახალებინა შეიძინეს და სხვაგან ცხოვრობენ ქალაქში. დიახ. მაგრამ მე თუ არ დავრეკე, არა არ ჩემი ვაჟი შვილი სხვა ქალაქში მუშაობს. დიახ. და ეს არც თუ რამე სჭირდება ჩერჯავს ხო და მირეკავს და თუ არა ბავშვები საერთოდ კომპიუტერში არიან ჩართული თუ რა ვიცი რასაკეთებენ. აი ფიქრობ რომ რა ვიცი ან იმათ ინტერესებს ვეღარ პასუხობ საერთო აღარა გვაქვს თუ რაღაცა ძალიან მაწუხეს ეგ მეორე კავკომდე რამდენიმე დღე არც დამირეკია და ახაც ისინი არ ეგავენ ფიქრობდი იქნებ აზერზე მოვიდნენ მეთქე. ხა ბატონო მადლობ თქვენი ზარისთვის და მე მესმის თქვენი წუხილის და მადლობ გულწრფელობისთვის. მეორე კითხვიდან დავიწყებ თქვენი ნებართვით იმიტომ რომ თქვენ ალბათ უამრავი შემთხვევა იცით ეს გლობალური პრობლემაა და თაობათა შორის ვთქვათ დამოკიდებულებების ალბათ მარადიული ესეთი პრობლემა რომ ახალგაზრდები მოზარდები რაღაცნაირად თავის პირად ასაკობრივ ინტერესებში არიან ჩართულები უფრო მეტად თავიანთ თანატოლებთან კომუნიკაცია არის მათთვის პრიორიტეტი აქვე დაემატა რა თქმა უნდა ის მიმზიდველი ძალიან რომელიც დროსაც გვაკარგინებს დროის აღქმას და გარკვეულად რეალობასთან რეალობაში ყოფნის აღქმასაც ასევე ჩემ შემთხვევაში უხშობს ადამიანს გულისხმობ კომპიუტერი, ტელეფონი, ტექნიკური ეს საშუალებები, რასაც გაჯეტებს უწოდებთ და მოდით აქაც მე გთხოვდით თქვენ და შემოგთავაზებდით უფრო ზუსტად რომ გარკვეულად ეცადოთ რომ რაღაცნაირად შეხვიდეთ მათ მდგომარეობაში თქვენ დროს არ იყო ეს ამდენი ვიტყვი ბჭყალებში ცდუნება რომელიც მთლიანად ჩაითრევდა ჩაითრევს ადამიანს ახალგაზრდას უფრო მეტად და შეიძლება გადააბიჭდეთ ეს საყვარელებებია. შეიძლება მართლა მათთვის დღეს აქტუალური რაღაცა ურთიერთობების თემებია, რომელიც ავიწყებს თქვენთან დარეკვას და მოკითხვას. მოდით მაინც ვიტყოდით, ცოტა უხეშად შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ ნუ შეეჯიბრებით, აი თქვენ მესმის რომ შეეჯიბრებითობის გამო არა თქვენ თქვით რომ რამდენიმე დღე არ მოვიკითხეო და გაინტერესათ როგორც ჩანს, ალბათ თვითონ თუ შეგეხმიანებ ბოდოთ, მაგრამ არ გინდათ მიიღეთ რეალობა როგორიც არის, შედით მათ მდგომარეობაში და გაუგეთ მათ, რომ ეს ახალგაზრდები არიან თან ძალიან ასე ვთქვათ რთულ ეპოქაში ცხოვრობენ ჩვენი ახალგაზრდები და ძალიან რთულია აქ ორიენტირების შენარჩუნება, რომ აი ახლობელს, ბებიას, ოჯახის წევრს ისევე მიაქციო ყურადღება, როგორც ამ დროს საკუთარი პირადი ინტერესები და ურთიერთობები თანატოლებთან, რაც ყოველთვის პირველ პლანზეა ხოლმე ამ დროს. თქვენც აი გაუგეთ თუ გამოვა ეს ერთი. მეორე ის არის რომ თქვენ თვითონ თუ მოიკითხავთ ხოლმე და ამ ხრივ თქვენ თვითონ იაქტიურებთ, თქვენ თვითონ მიიღებთ რაღაც აი ამ შინაგან კმაყოფილებას, რომელიც მათთან კონტაქტის შესაძლებლობას მოგცემთ და თუ კი თავიდანვე გექნებათ სწორი მოლოდინი რომ მაინც და მაინც არ ელოდოთ მათგან აქტიურობას, გულის წყრომა და ესეთ იმედის გაცრუებაც თავისთავად ნაკლები იქნება. რაც შეეხება სხვა შემთხვევაში
პირველი შეკითხვა რა იყო სამწუხაროდ იმდენად ჩავედი სიღრმეში მეორე შეკითხვაზე რომ პირველი თითქოს გამომივარდა თავიდან მაგრამ თუ ეს თვითბრალეულობა შეეხებოდა აი ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ხაზგასმით ვიტყვი რომ თქვენ რაღაცნაირად მოახერხოთ რომ დაინახოთ ამ შემთხვევაში გარემო პირობები არ დაგავიწყდეთ გარემო რეალობა რომელიც ყოველთვის ზეგავლენას ახდენს ჩვენზე და იმ გარე რეალობ ის გათვალისწინებით ასევე მოახერხოთ გამიჯნოთ თქვენი პასუხისგებლობა თქვენი არჩევანის საკითხები და თქვენი ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები რომლებიც შეიძლება კი ბატონო შეიძლება რაღაც მაშინ ჩანდა ძალიან რეალისტურად და ერთადერთ ყველაზე გონივრულად მაგრამ ამ გადასახედიდან ნამდვილად სხვანაირად ჩანს იმიტომ რომ შეიცვალა სიტუაცია ჩვენ სხვა რაღაცე სხვანაირად ვხედავთ მოვლენებს ჯერ ეს ერთი ჩვენ გამოცდილებაც მატულობს თავისთავად რა ასაკშიც არ უნდა იყოს ადამიანი და ანუ ამ წერტილიდან განსჯა რაღაც სხვა წარსული საკითხების და შემდგომში საკუთარი თავისთვის ბრალდებების წაყენება ეს ძალიან დესტრუქციული ქმედებაა კიდევ ამბობ ხაზგასმით რომ იქ ჩვენ გვესაქმება მხოლოდ კარგად დანახვა რაღაც პასუხისმგებლობების რაც მართლა მეზე იყო დამოკიდებული იმის გამიჯნა სხვა ობიექტური რეალობებისგან, რომელზედაც ჩვენ ვერ ვაგებთ ხოლმე პასუხს და იქიდან გარკვეული დასკვნების და გაკვეთილების გამოტანა. კვლავ ზარია ეთერში. შეგახსენებ ტელეფონის ნომრებს 2491942 2492. გისმენთ თუ შეიძლება ბზანეთ. საღამომშვიდობა. თქვენ დაგლოცოს რო ამდენი ხალხის ჭირვარამი გულთან მიგაგ და ანალიზს უკეთებ. თქვენი გადაცემა მოითხოვს ზუსტ პასუხებს და ზუსტ შეკითხვებს მე ესე დიდი მადლობა მადლობა თქვენი გადაცემისთვის მოგახსენებათ მე თავში როცა დაგიკავშირეთ აღნიშნე უდედოდ გაზრდილი რამდენი რამდენი შეცდომა უნდა დამეშვა სიტყვაზე და ჩემი თავი პირადად გავზარდე მე შეკითხვა სწორია თუ არა თავის შეცდომებზე ისწავლოს ადამიანმა თუ სხვისი მე არ მგონია რომ სხვის შეცდომებზე ისწავლოს. თქვენი აზრით თქვენ აბსოლუტურად მართალს ბრძანებთ. ჩვენ სხვის შეცდომებს შევიმეცნებთ და ვითვალისწინებთ, მაგრამ ყოველთვის არ ხერხდება ამ გათვალისწინების პრაქტიკულად გამოყენება. კარგ ვარიანტში თუ გავითვალისწინებთ და გარკვეულად აი ესე ვთქვათ, შეიძლება დავინახოთ კიდევაც რაღაც ანალოგია და მსგავსება იმ სხვის შეცდომასთან, მაგრამ ჩვენ მართლა ჩვენ გამოცდილებაზე ვსწავლობთ. არანაირი პრობლემა არ არის ადამიანმა თავის გამოცდილებაზე შეცდომებზე გააკეთოს გამოიტანოს დასკვნები გარკვეული გაკვეთილი მიიღოს იქიდან რატომღაც ხშირად აი განსაკუთრებით უფროსებს ეშინიათ რომ შვილებმა არ დაუშვან შეცდომები თითქოს რაღაც კატასტროფული ხდება ამ შეცდომებიდან გამომდინარე მთავარია ბანალურად რომ ვთქვათ ვიყოთ ცოცხალი და ჯამრთელი და ამიტომ სასიცოცხლო რისკებზე არ წავიდეს ადამიანი თორე სხვა შემთხვევაში ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს და ეს ადამიანის თავისუფალი ნების და არჩევანის საკითხია და ნამდვილად ბატონო თქვენ შემიძლია ვთქვათ რომ უკვე ჩვენი ერთგული მსმენელი ხართ იმიტომ რომ უკვე ხმაზეც გიცანით რომ დრო და დრო გვირეკავთ და მადლობთ თქვენი ყურადღებისთვის და ნამდვილად ესე არის რომ ჩვენ სწავლობთ ჩვენს გამოცდილებაზე გამოცდილება ნამდვილად არ არის მხოლოდ შეცდომები გამოცდილებაში ბევრი არის ის ჩვენი რესურსების სწორად გამოყენების და პრობლემების დაძლევის, სირთულეების გადალახვის გამოცდილება, რომელიც ზოგჯერ ადამიანს ავიწყდება, ხშირად ავიწყდება რთულ ვითარებაში და მე გამიჟღერებია ეს რეკომენდაცია ჩვენს გადაცემებშიც, რომ გაიხსენეთ რომ ახერხებდით აი ამ თქვენს გამოცდილებაში არის ამ სირთულეების დაძლევა და ეს გარკვეულად დასაყრდენი ხდება, რომ ამ გამოწვევას, ამ სირთულეს, ამ კონკრეტულ პრობლემას შევეჭიდოთ და როგორც კი შევეხებით ამ პრობლემას იწყება ხოლმე ცვლილება. მთავარია შევეხოთ, მთავარია კონტაქტში ვიყოთ, მთავარია ასე ვთქვათ, არ თვალი არ დავხუჭოთ იმაზე, რაც ჩვენი გასაკეთებელია და ავიღოთ პასუხისმგებლობა. თქვენმა ზარმა შემახსენა წინა ზარის მეორე შეკითხვა, რომელიც ძალიან განვიცადე, რომ რაღაცნაირად დამავიწყდა და ქალბატონმა ბრძანა, რომ
ალბათ გვისმენს ახლაც, რომ ლოცვების დროს ახსენდება ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ძალიან მისი პატივისცემისა და მისი დადებითი დამოკიდებულების, ასე ვთქვათ, ობიექტია, მაგრამ როგორც ჩანს, რაღაც ცილისწამებლური საკითხი იყო, რომელსაც შინაგანად გულში ვერ პატიობთ თქვენ, ქალბატონო, და ამიტომ მოდით ახლა, ასე ვთქვათ, რომ ყველა ადამიანს რომ ეშლება ეს თქვენთვის ალბათ ძალიან მარტივად გასაგები საკითხია, შესაძლებელია ლებელია ალბათ რომ თქვენ უფრო კარგად ჩაუღრმავდეთ რამ უბიძგა ამ ადამიანს ამ ცილისწამებისკენ და რაღაცნაირად აი იმ გარე რეალობიდან მომდინარე ბიძგის უფრო კარგად გაგება შეძლოთ იმიტომ რომ ადამიანები ცილისწამებაზე ხა თქვენ თქვით რომ ძალიან კარგი და საპატივცემულო ადამიანი არისო აქედან ამოვდივარ რაც თქვენგან მესმის ხო როგორც ჩანს რაღაც შეეშალა და გარემოება იყო რომ რაღაც შეცდომის წინაპირობა შექმნა იმიტომ რომ არიან ცილისწამებლები ასეთი უკვე ჩვეულებრივად რომ ჩვევაში აქვთ გამჯდარი რომ არაც დაგიდებენ მეორე ადამიანს მიაყენონ შეურაცხყოფა დასამონ ცილი ჩვენი Facebook სივრცე ამის საუკეთესო მაგალითია ისე შეიძლება მეორე ადამიანი გამოლანძღონ და დააბრალონ რაღაცა რომ უკანაც არ მოიხედებიან და არავითარი ბრალეულობის განცდის შთაბეჭდილებაც კი არ იქნება იმ ვითარებებში რაც შეიძლება შორს უნდა ვიყოთ ასეთი სიტუაციებიდან რომ ჩვენც არ შევეხოთ და ჩვენ არ შეგვეხონ იმიტომ რომ ნამდვილად არის ასეთი გამოვლინებები და თუ თქვენ თვლით ის კონკრეტული ადამიანი ნამდვილად არის რაღაც კონკრეტული ერთი შემთხვევითობის ასე ვთქვათ გამო ასეთ ვითარებაში მყოფი რომ მან ცილი დასწამა თუ დაგწამა როგორც იყო ამ შემთხვევაში ცილის წამებაზე წავიდა ასე ვიტყოდი ეს ნაბიჯი გადადგა ეცადეთ რომ აი ეს როგორც გამონაკლისი და როგორც შემთხვევითობა რომელიც ყველა შეიძლება რაღაც უნებლიეთ მოუვიდეს მათ შორის შეიძლება ნებით შეეშალოს, იმიტომ რომ გარემოებებმა იქონიოს ისეთი ზეგავლენა ადამიანის და მისი ქცევა, კიდე გავმეორდები ალბათ ხშირად ამ საკითხზე, ადამიანის პიროვნება, მისი ქცევა შეუძლებელია განვიხილოთ კონკრეტული სიტუაციის, კონკრეტული გარემოებების გარეშე, აი იურისპრუდენციაში და მართლმსაჯულების ფსიქოლოგიაში ეს ძალიან სერიოზულად განიხილება, რომ რა იყო რაც ადამიანს კონკრეტულად უბიძგებდა ამისკენ და ვერდიქტის გამოტანაც კი რაც კანონმდებლობით გარკვეული ასე ვთქვათ მსჯავრის დადებას გულისხმობს შედეგობრივად ხო აქედან გამოდის და მით უმეტეს ახლა ჩვენ ურთიერთობებში მნიშვნელოვანია რომ ეს კონტექსტი გავითვალისწინოთ და თუ ადამიანს შეეშალა იქნებ ეცადოთ მაინც რომ აპატიოთ კიდევ ერთ საინტერესო რამეს შემოგთავაზებთ რაც პრაქტიკულად ძალიან კარგად ჭრის ეცადეთ რომ თქვენ ჩადგეთ მის ადგილზე არა ცილისწამების თვალსაზრისით ალბათ თქვენ ყურადღებით ხართ და ცდილობთ რომ ეს არ მოხდეს თქვენ ეცადეთ რომ სხვა რამეში ჩააყენოთ თქვენი თავი მის ადგილზე კონკრეტულად კი შეხედოთ თქვენს გარედან თქვენ თავს თქვენს გადახედოთ თქვენ ცხოვრებისეულ გამოცდილებას და უამრავ შეცდომას იპოვნით რომელზედაც როგორც დღეს გადაცემაში ვმსჯელობთ შეიძლება დღეს თვითკრიტიკა გქონდეთ ხო კარგი იქნება რომ თქვენც არ გაპატიონ ასე. ანუ როცა ჩვენ გვიჭრს სხვა ადამიანისთვის პატიება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცნება რომ როგორც შენ განსჯე ისე განისჯები, ეხლა ეს არ არის მხოლოდ რაღაც რელიგიურ სარწმუნოებრივი საკითხი, ეს ასე არის რომ როგორც თქვენ შეგიძლიათ სხვას აპატიოთ, მერე თქვენც ასე გაპატიებენ, ასე ხდება ბუმერანგის პრინციპით თუ როგორც გინდათ ისე დაარქვით სახელი ამ ყველაფერს. და საკუთარი თავის მიმართაც ხშირად ზუსტად ასეთი ასე ვთქვათ უკავშირი გვახასიათებს ხოლმე. ამიტომ სხვის ადგილზე თავის დაყენება არა კონკრეტულ შემთხვევაში იდენტურ ვარიანტში საკუთარი თავის წარმოსახვას გულისხმობს, იმიტომ რომ შეიძლება ზუსტად არ ემთხოვდეს ეს გამოცდილებები. არამედ ამ შემთხვევაში ჩააყენეთ თქვენი თავი თუ ვერ პატიობთ ვინმეს, რომ თქვენც რომ ასე არ გაპატიონ თქვენი
nebit tu neblet chadenili ragat sakcieli tu shetstoma rogor mogezonobodat tken da ai es empatia da garkaulat sakutar tavze pasukhis gveblobis ageba ro qolas gveshleba da qolas dagushvia iseti shetstomebi romelits namdulat khvistvisats mtkivneulad garkauli gulis tkivilis shedegis momtani iqo da tu tken amas gaixsenebt da am kutkhit shekhedat gagiadvildebat chemi azrit კვლავ ზარი არის ეთერში. Თუმცა ახლა მანიშნებენ რომ ჩვენ გვაქვს ახლა შეჯამების დრო და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მოახერხოთ იმ საკითხების თავმოყრა, რაზედაც დღეს თქვენი აქტიურობით, თქვენი ზარებით მსჯელობისა და დისკუსიის შესაძლებლობა მოგვეცა. ამიტომ ვიტყვი რომ თვით ბრალეულობა ეს არის საკუთარ სინდისთან, არა ასე ვთქვათ საკუთარ სინდისთან უთანხმოების საკითხი, ჩვენ ხდება საკუთარ თავთან დიალოგი ასეთ დროს. ძალიან მნიშვნელოვანია თუ წარსულს ეხება იქიდან გარკვეული სარგებლის გამოტანა, რა ვისწავლეთ და რა დასკვნები შეგვიძლია გამოვიტანოთ, რომ გავიმდიდროთ ჩვენი სიბრძნე და გამოცდილება. ასევე მნიშვნელოვანია რომ პატიების ასე ვთქვათ გძნობა და ესეთი დამოკიდებულება, ეს მიმტევებლობა როგორც თვისება გავავარჯიშოთ კარგად და ეცადოთ რომ როგორც ხვების მიმართ ვცდილობთ რომ ვიყოთ მიმტევებლები, ასევე თუ კი რაღაც ნებით და უნებლიეთ შეგვეშალა, ამის გამო საკუთარი თავი არ გავაკრათ ჯვარს. დიდი მადლობა ზარებისთვის, დიდი მადლობა აქტიურობისთვის. შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემა ყოველდღიურად შაბათკვირის გარდა 7 საათზე არის პირდაპირ ეთერში. თქვენ შეგიძლიათ ყოველთვის დაგვირეკოთ, დაგვისვათ კითხვები, სხვა შემთხვევაში მოგწეროთ Facebook გვერდზე ფსიქოლოგი საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად, ასე ქვია Facebook გვერდს, და თუ კი გვიყურებთ და გვისმენთ, გვისმინეთ საქართველოს რადიოს ეთერში, გვიყურეთ პირველი არხის ვებ გვერდზე rttv.gr და ასევე Facebook და YouTube არხებზე, რომელიც ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს. ჯანმრთელობას და კეთილდღეობას გისურვებთ და იყავით თქვენი თავის და სხვების მიმართ მიმტევებლები. კარგად ბრძანდებოდეთ. Ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად.